მოგესალმებით, ეთერშია ბარიერი ქართული. ოცნება დიპლომატიური სკანდალის ზღვარზეა. საქართველოს ელჩი ევროკავშირის ოფისში დაიბარეს. საქართველოს ევროკავშირის წარმომადგენელი კალხარცელი ამბობს, ჩვენ არ მივიჩნევთ ამას ბუნებრივად, რომ ახლო მეგობარი და პარტნიორი, როგორიც არის საქართველო, ჩართულია მსგავსი სახის აქტივობებში ჩვენს წინააღმდეგ. ამის მიზეზით გუშინ საქართველოს ელჩი ევროკავშირში დაბარებული იყო შეხვედრაზე ბრიუსელში, ევროკავშირის სათაო ოფისში, იმისათვის, რათა პოზიციები ყოფილიყო გარკვეული და შემდგომ ნაბიჯებზე იყო საუბარი, განაცხადა ჰარცელმა. საქმე ეხება სუსის საიდუმლო ფაილებს, რომელიც უკვე კვირაზე მეტია მედიაში არის გაჟონილი და ამ ფაილებიდან ნათელი ხდება, რომ საქართველოში სასულიერო პირების, ჟურნალისტების და სხვადასხვა პროფესიის ადამიანების გარდა უსმენდნენ ელჩებსაც, საელჩოების თანამშრომლებსაც. საქართველოს საგარეო უწყება ამბობს, რომ საქართველოს ელჩმა ევროკავშირის წარმომადგენლებს ფაილ ჩანაწერებთან დაკავშირებით გამოძიების მიმდინარეობის თაობაზე სრული ინფორმაცია მიაწოდა, თუმცა უშველის თუ არა ეს ქართულ ოცნებას, როცა თვით კობახიძეც კი ამბობს დღეს, რომ ჰარცელის განცხადება დიპლომატიურ სტანდარტებს ოდნავ აცდენილი იყო. დიპლომატები უკვე სიტყვებს აღარ არჩევენ ქართული ოცნების მიმართ. დღეს მაგალითად ძალიან მწვავე განცხადებები გაკეთდა წინა საარჩევნო პროცესთან დაკავშირებით, რომლის შემადგენელ ნაწილად უკვე იქცა ძალადობა დმანიში მომხდარი ფაქტის შემდეგ, როცა ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატის შვილმა ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები დაჭრა. ევროკავშირის ელჩმა თქვა, რომ წინა საარჩევნო დემოკრატიულ კამპანიაში ძალადობის ადგილი არ არის და საჭიროა მოხდეს არამხოლოდ მისი დაგმობა, არამედ უზრუნველყოფილ უნდა იყოს შესაბამისი სამართლებრივი მოკვლევა, რაც იმედია დაწყებულია და შედეგს მოიტანს. სულ ცოტა ხნის წინ განცხადება გაავრცელა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ საქართველოში, რომელიც საკმაოდ მწვავეა და როგორც კობახიძე იტყოდა, ცოტა აცდენილია დიპლომატიურ სტანდარტებს. ამერიკის საელჩოს განცხადებაში ნათქვამია, რომ საელჩო გმობს, ამერიკის შეერთებული შტატები გმობს ძალადობრივ, როგორც ჩანს, პოლიტიკურად მოტივირებულ თავდასხმებს, რომელსაც ადგილი ჰქონდა გუშინ დმანისსა და რუსთავში, და ეს ქვეყნის მასშტაბით ოპოზიციის კანდიდატების მიმართ ზეწოლისა და დაშინების შესახებ მრავალი ცნობა წარმოშობს სერიოზულ ეჭვებს მთავრობის ერთგულებაზე უსაფრთხო წინასაარჩევნო კამპანიისა და დემოკრატიული არჩევნების მიმართ. საქართველოს ხელისუფლებამ უნდა გააორმაგოს ძალისხმევა იმის უზრუნველსაყოფად, რომ კანდიდატებმა და მათმა მხარდამჭერებმა შეძლონ შეკრებისა და სიტყვის თავისუფლების, დემოკრატიული უფლებების სარგებლობა დაშინების, შევიწროების ან ძალადობის საფრთხეების გარეშე. აგრეთვე შეძლონ აქტიური ნაბიჯების გადადგმა იმ პირთა პასუხისგებლობისთვის, ვინც არღვევს არჩევნების პირობებს. ასეთი იყო ამერიკის საელჩოს განცხადება წინა საარჩევნო კამპანია ძალადობის ფონზე და სუსის სკანდალური ფაილები, რომელიც დიდხანს იქნება აქტუალური თემა და რომელზეც ქართულ ოცნებას მოუწევს პასუხისგება ადრე თუ გვიან. ეს არის ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა. ყავს სხვადასხვა სტუმრები. გადაცემის პირველი სტუმარია კახა ოქრიაშვილი, საქართველოს პარლამენტის წევრი, რომელიც არის დმანიში და იქიდან გვერთვება. ბატონო კახა, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მადლობა. გუშინდელი ინციდენტის მონაწილე დაკავებულია, ერთი მონაწილე არის თუ არა ეს საკმარისი? თუ შეიძლება რომ გითხრათ. Ну, რა თქმა უნდა, არ არის საკმარისი. მე ვფიქრობ, რომ დაკავებული უნდა იყოს მთელი ჯგუფი, იმიტომ რომ ეს არის ორგანიზებული ჯგუფი, რომელიც თავს ესხმის უკვე დიდი ხანია, 20-20 არჩევნებიდან თავს ესხმის მშვიდობიან მოსახლეობას, პოლიტიკური ნიშნით ჩაგრავს რამდენიმე კაცი ამ ჯგუფის ყოველდღიურ რეჟიმში, დაზდევს თითო ადამიანს, სახლში აკითხავს, ცემს, აშანტაჟებს და ასე შემდეგ. ხლა ორი თვეა უკვე აშანტაჟებენ ჩვენ რესურს ცენტრს, რომ დაწეროს განცხადება და წავიდეს იმ პოლიტიკური ადამიანი რესურსების ხელმძღვანელ ქალბატონს და მერობის კანდიდატმა ოცნების ბატონმა მურადაშვილმა პირადად უთხრა, რომ ბორკილებს დაადებენ მას. ოღონდ ბორკილებს ვერ დაადებენ და ვერც ვერაფერს ვერ დაადებენ, მაგრამ ფაქტია, რომ აი ესეთ გარემოში მიმდინარეობს არჩევნები მთელ ქვეყანაში და მე მივესალმები ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს განცხადებას, იმიტომ რომ იქ ზუსტად არის აღნიშნული, რომ ყველაფერი ეს ძალადობრივი ატმოსფერო მთელ ქვეყანაში არსებობს. უბრალოდ დმანისი გამოირჩევა ისეთი პიკებით, სადაც ხდება დაჭრა, ცემა, ტყეპა, შაშა. რამდენიმე კაცი იყო დაჭრილი ცეცხლსასროლი იარაღი და არც ერთი ადამიანი საბოლოო ჯამში არ დაუკავებიათ და არ გაუსამართლებიათ. ეს უკვე მეტყველებს იმაზე,
აუცილებლად კითხავთ, რატომ არის დმანისი ასეთი რთული რეგიონი? მოგვიანებით უბრალოდ მანამდე მინდა კომენტარებთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია გავიგო. ალბათ ადევნებდით თვალყურს ქართული ოცნების წარმომადგენლების განცხადებებს იმის შესახებ, რომ რაღაცნაირად ნაციონალურმა მოძრაობამაც გაუკეთა პროვოცირება ამ ამბავს. კობახიძემ თქვა, რომ ჩვენ ვერ ავიღოთ ფაქტი დაგმო, მაგრამ თქვა, რომ ვიღაც იდიოტმა რაღაც გააკეთა, ჩვენ ვერ ავიღოთ პასუხისგებლობას. და აი დღეს ოცნების დმანისის მაჟორიტარობის კანდიდატმა მიხეილ დაუთაშულმა, რომლის შვილმაც დაჭრა ნაციონალური მოძრაობის ორი მხარდამჭერ და რომელიც არის დაკავებული, თქვა, რომ ჩემ შვილსო ფსიქიკური პრობლემები ჰქონდაო, მათ ამის შესახებ იცოდნენ და ცდილობდნენ პროვოკაციაზე წამოეგოთ, მეც დამღუპეს და თვითონაც ლამის თავი დაიღუპეს. რა კომენტარი გაქვთ აი ამ განცხადებებზე, როგორც ქართული ოცნების, ასევე მაჟორიტარობის კანდიდატის განცხადებაზე? გითხარით თუ შეიძლება? საერთოდ ეს ატმოსფერო წახალისებულია პრემიერ-მინისტრის მიერ, რომელიც აცხადებს, რომ არჩევნების შემდეგ ნახეთ, რას გიზავთ, რომ კობახიძე როგორი რიტორიკით სიძულვილის ენით გამოირჩევა. აქედან გამომდინარე, ეს ხალხი რეგიონებში, რომელიც არიან წაკეზებულები თავისივე ოფისი, ცენტრალური ოფისიდან, ცენტრალური პარტიის ცენტრალური აპარატიდან, სუსიდან და პოლიციიდან, რომელიც ქცეულია ამ პარტიის დანამატად და არ ემსახურება ქართულ ხალხს და ქართულ სახელმწიფოს, ხო? ის ხალხიც რეალურად ყალიბდება, როგორც ერთის მხრივ ამ ჯაჭვში ისინი არიან მსხვერპლი და მეორე მსხვერპლი თვითონ არიან მოძალადეები, დამჭრელები და მკვლელები. პრაქტიკულად აი ესეთ სიტუაცია ჩამოყალიბდა. ეხლა იცით რა, რაც შეეხება ფსიქიატრიულ ესე იგი ტესტებს, მე ცენტრალურ ურჩევდი კიდევ ცენტრალურ აპარატში ჩაუტარო თავის თანამშრომლებს და დაწებული გემდივნიდან ეს ტესტი, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს შეიმჩნევა ესეთ კოლექტიურ-პოლიტიკური შიზოიდიზმი ქართულ ოფისში, ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში. ეს პოლიტიკური შეფასებაა და არა სამედიცინო ტერმინი, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ისეთ განცხადებებს ავრცელებენ ამერიკის შეერთებული შტატების მიმართ, ევროკავშირის ელჩის მიმართ, თავსაზლებენ უფლებებს, რომ ყველაფერზე ასე თქვა სტანდარტიზაცია გააკეთო და თქვა, რომ აი ჩვენ ვთვლით, რომ აი ეს არის სტანდარტი და კარლ ჰარცელმა არ იცის რა არის სტანდარტი და ბატონმა კობახიძემ იცის ყველაფერი. ა ბატონო კობახიძე საერთოდ არაფერი არ იცის ჩემი აზრით. მან განაცხადა რამდენიმე დღის წინ, რომ დაამხო ოპოზიცია. მან მაგათმა, მაგისმა პირადმა უფროსმა ბატონმა ივანიშვილმა და მაგისმა მოადგილემ ბატონმა კახი კალაძემ დაამხეს ჩვენი ქვეყანა, დაამხეს ჩვენი სახელმწიფოებრიობა და დაამხეს ჩვენი ხალხი და აცხოვრებენ სიდუხჭირეში და შიში ჩვენ ადამიანებს. ეს დამთავრდება ორ რიცხვში. ბატონო კახა, დმანისი მუდმივად გამოირჩევა ხოლმე წინასაარჩევნო პერიოდში ძალიან მძიმე ინციდენტებით და დაძაბული ვითარებით, ფიზიკური ანგარიშწორებებით. რატომ, რა არის მაგ ოლქში ასეთი, მაგ რაიონში ასეთი, ასე ვთქვათ, რომ ასეთი ინციდენტები ხდება და აი რას ელოდებით თქვენ ამ დარჩენილ ათ დღეში? იქნება აი გუშინდელმა ფაქტმა, რომელიც ძალიან მძიმე იყო, მართლაც იმდენად მძიმე ჭრილობები ჰქონდათ თქვენს თანაგუნდელებს და მხარდამჭერებს, რომ აი კადრებიც კი არ ვერ გაუშვით და ვერც ვებგვერდზე გამოვაქვეყნეთ, იმდენად შემზარავი ჭრილობები ჰქონდათ ამ ადამიანებს. რას ელოდებით დარჩენილ ათ დღეში, თუ ეს საერთაშორისო ყურადღება და ასეთი მწვავე რეაქციები რაღაცნაირად შეაჩერებს ოცნებას? როგორ ფიქრობთ? პირველი, რომ დმანისში, როგორც მთელ საქართველოში, თავისუფლად ვაჟკაცი ხალხი ცხოვრობს და ჩვენ არ ვეგუებით შიშს, ჩვენ არ ვეგუებით დაშინებას, დამცირებას და ვერ შევეგუებით. იცოდეთ, დმანისში ცხოვრობენ აზერბაიჯანელები, სხვადასხვა საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსახლებული ქართველები, სვანები, მესხები და ასე შემდეგ, იმერეთიდან როდესღაც 200 წლის წინ ჩამოსახლებული გვარები და ასე შემდეგ. ჩვენ ვართ დმანისში მაგარი ხალხი, ისეთივე მაგარი, როგორც მთელ საქართველოში. ჩვენ არ ვეგუებით შიშს, ჩვენ არასდროს არ შევეგუებით დამონებას, ჩვენ არ შევეგუებით ჩვენი ღირსების გათელვას. ჩვენ გვინდა შვიდად წყნარად ვიცხოვროთ, შვიდად წყნარად ყოველ არჩევნებზე ავირჩიოთ საუკეთესო მთავრობა, ეს იქნება ადგილობრივი თუ ცენტრალური მთავრობა. დმანისელებმა ეს 2012 წელშიც, მაშინდელ მთავრობას
აუნთეს წითელი, ჯერ ყვითელი და მერე წითელი და დღეს წითელი აქვს ამთებული ამ მთავრობას, იმიტომ რომ ეს არის მოძავადე სისხლიანი მთავრობა. ეს ბანერები რო გამოაქვს, ეს ვირტუალური ბანერებია. აი ჯობია, ესენი ბანერებს აკრავენ და თქვენ არ აჩვენებთ იმას, რაც მათ ჩაიდინეს. ეს ყველაფერი ჩაიდინა პირადად ყობახიძემ. პირადად ყობახიძეს პასუხისგებლობა მისი სიძულვილის ენის შედეგია ეს ყველაფერი. მათი წაქეზებულია ეს პროცესები მთელ საქართველოში. ეს არ არის მარტო მანეში. ორთემაზე მინდა. ჩვენ არ ვეგუებით, არანაირად, აი ცოტათიცაც არ ვეგუებით დაჩაგვრას. ჩვენ არ დავაჩაგვრინებთ. ორი კითხვა მინდა მოვასწრო აუცილებლად, ცოტა დრო გვაქვს და ერთი, რამდენად მოულოდნელი იყო თქვენთვის სუსის ფარული ჩანაწერების შედეგად იმის აღმოჩენა, რომ ტოტალური მოსმენა ხორციელდება ამ წლების მანძილზე საქართველოს მოსახლეობის წინააღმდეგ. აქ მე ვერ გამოვყოფ ვერც ერთ ჯგუფს, იმიტომ რომ ჩვენ მხოლოდ ნაწილი ვნახეთ. თქვენც და ჩვენც ვიცოდით, რომ არსებობს ტოტალური მოსმენის აპარატი, მაგრამ მასშტაბმა მე განმავლენ თუ ისე რომ აი ჩაშლილია ბოლო მონაზვნამდე ეს ამბავი და ბოლო არ ვიცი ადამიანამდე ეს ყველაფერი, ხო? Ну, ეს არის катастрофа, ეს არის ძალადობა ადამიანზე, ხო? ეს არის ნაირსახეობა ძალადობის და აი იგ ძალიან ბევრმა თქვა, ბატონმა კალაძემ განაცხადა, რომ კიო, აბრა უნდა მოგვისმინოს ზარქვამ, თორემ მე სიამოვნებს, რომ მე მისმენენო. Ну, ეს ახლა იგივე ვიზახი, რომ ეს არის შიზოიდიზმი, ეს არ არის ნორმალური ადამიანების შეფასება. შეუძლებელია, ეს ხალხი პოლიტიკოსები არ არიან, ხალხო, ეს არ ვიცი ვინ არიან და ვის ხელში არის ჩვენი ქვეყანა, ეს არის დიდი პრობლემა. მათ სიამოვნებს, რომ მათ უსმენენ. ახლა და ეს ხალხი ზის პარლამენტში და არის მერის კანდიდატი და ასე შემდეგ. ბატონ კახა, და ბოლოს მინდა ვკითხოთ, ქართული ოცნება რაღაცნაირად ცდილობს პასუხი გასცეს ამ საკითხთან დაკავშირებულ კითხვას, მაგრამ ცხადია, რომ რაღაც მწყობრ მესიჯზე ჯერჯერობით ვერ ჩამოყალიბდნენ. სხვადასხვა რაღაცეებს ამბობენ, აშკარად ხვდებიან, რომ ვერ გამოძვრებიან, იმიტომ რომ პრაქტიკულად დამტკიცებულია და იგივე ევროკავშირი, როცა საუბრობს ამაზე, მაგალითად ჰარცელი, ის როგორც შემდგარ ფაქტზე საუბრობს და არა როგორც რაღაცა ავარაუდო ამბავზე, ხო? ანუ იმდენად დამაჯერებელია, იმდენად ავთენტურია ის საუბრები, რომელიც იქ ფაილებში არის, რომ ბევრი ადამიანი ცნობს საკუთარ საუბრებს. ანუ ოცნება როგორც ჩანს ხვდება, რომ ძნელია აქედან გამოძრომა. როგორ ფიქრობთ, არის შანსი, რომ მათ შეძლონ რამენაირად აი ამ კრიზისის დაძლევა? თქვენ დიდი ხანია ხართ პოლიტიკაში და ბევრი კრიზისი გინახავთ სხვადასხვა ხელისუფლების პირობებში. არის ეს იმ მასშტაბის კრიზისი, რომ ოცნება უბრალოდ ვერ მოერიოს მას? ოცნება ამას ვერ მოერევა, თუ ქართველი ხალხი დააკონსოლიდირებს თავის ნებას. ქართველმა ხალხმა უნდა უთხრას ამ ნაგავ მთავრობას საკმარისია. თქვენ 9 წელიწადი იყავით ხელისუფლებაში, თქვენ ხართ კორუფციული ხელისუფლება, თქვენ ხალხს უსმენთ, აშინებთ, აშანტაჟებთ, თქვენ უნდა წახვიდეთ. 4 ოქტომბერს არის რეფერენდუმი, არა ძალადობას, მობრძანდით რეფერენდუმზე. დიდი მადლობა. დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. კახა ოქრიაშვილი, საქართველოს პარლამენტის წევრი იყო ჩვენი სტუმარი.